ეხლა მიდივარ ოდისეას სანახავად. IMAX-ში და გეტყვით აი რომ გამოვალ. გეტყვით რამდენად კარგია და ღირს თუ არა. წესი ძალიან მაგარია. არა გეტყვით. არა დავაფიქსირე. მაგარი კადრია. მოკლედ მორჩა ფილმი გამოვედი უყურე რა. ეხლა აგიხსნით რა შეა საქმე რა. აი პირდაპირ შეიძლება ითქვას, რომ კრისტოფერ ნოლანს ხო ესეთი შედევრი ფილმები აქვს გადაღებული, ხო? ან კრისტოფერ ნოლანს უნდა გადაეღო ყველა ეს ფილმი, რათა მისულიყო მერე აი ამ ეტაპამდე, რომ შეძლებოდა ოდისეას გადაღება რა. ეს იყო ეპოსი, ეს არ არის ფილმი. ეს არის ეპოსი, ეს არის მებრძოლის გზა. ან მებრძოლის გზა გვაჩვენა და მებრძოლის გზის ტრიუმფით თავდება. აი ეს თავარი აზრი გადმოსცა ნოლანმა. ოღონდ ეს ყველა უნდა მიხვდეს თვითონ რა. აქ სპოილერზე არ არის საუბარი, უნდა მიხვდეს თვითონ. ეს იყო საოცრება. აი ეს არის კინოს შემოქმედება ხალხო. უბრალოდ უნდა გაითვალისწინოთ ვინმე თუ წამოხვალთ. ესე იგი IMAX-ში ეს 2D იყო და ანუ სათვალით IMAX-ი არ იყო. მოიცა დავჯდეთ თორე ესე იგი ხარია მაგარი. ესე იგი გაზაფხულზე რო ვიყავი რაღაც კინოზე იქ ნაწყვეტი ვნახე, ან ოდისეას ნაწყვეტი ვნახე, ოღონდ იქ ეს ნაწყვეტი მე ვნახე IMAX-ის სათვალეში. IMAX-ის სათვალეში არ იყო რა, უბრალოდ 2D-შია, მაგრამ ძალიან მაგარია. და IMAX-ის სათვალეში რო ყოფილიყო, კიდე უფრო ძალიან მაგარი იქნებოდა. მე უბრალოდ ვერ გავიგე ეს IMAX-ი და ორი სათვალით IMAX-ში შედიხარ და სათვალის IMAX-ით რატო არ არის ხოლმე ზოგი ფილმები, უბრალოდ ვერ გავიგე, ვერ დავადგინე. ეს ქართულად იყო დათარგმნი, არის ინგლისური ვერსია და როცა სეანსს ყიდულობდა არის ქართული ვერსია რა. მე ქართული ვერსია ავირჩიე, კარგად იყო დათარგმნი, იდეალურად იყო გახმოვანებული იყო იდეალურად. მაგრამ თუ ვინმე წახვალთ, აი რა ვიცი რა, თავის ტკივილი წამალი დალიეთ თავი ამტკივდა. ძალიან ხმაურიანი ფილმია, ცუდა ხარვეზი კი არა. დამღლელი ფილმია რა, მაგრამ შედევრია რა. გამოუშვტერდი, პროსტა ეს რა უყურე ხალხო, აი პროსტა დაიღლებით და უბრალოდ მე პირველი აზრი რაც გამიჩნდა, მეთქი ნოლანს, ანუ დაესვენა, წამოწოლი იყო, რატო იტანჯა შვილოთავს, როგორ გადაიღეს ეს გემის კადრები, ასე აი პირდაპირ თვალწინ დამიდგა ყველანაირად გაყალბებული ისტორია. გემების თემები შეუძლებელია ძველ ეპოქებში გემებით გადაადგილება მომხდარიყო. მთელი ფილმი საჭმელს ეძებენ ტიპები. აი ძალიან კარგად გაუსვა ხაზი. მთელი ფილმი ეს ზღვაში გემით რო არიან გასულები ეძებენ საჭმელს რა. ხო და დღეს ხარია მაგარი მენა ნოემბრის ამინდია. ეხლა კასტს რაც შეეხება, კასტით როგორც ქვია რა, მსახიობების შერჩევის ამბავში. ის ქალაბიჭა რო არის, ვითომ აქილევსის როლში რო იყო თუ რაღაცა ის არ ვიცი, მოდი დავიკიდოთ. რასაც ესე ვთქვათ, მე რასაც ჩავანაცვლებდი, ეს ზენდაია, ნუ მარაზმი, ზენდაიას როლი მან, ანუ ზენდაია არ უნდა გადაეღოთ, ზენდაია არ უნდა ყოფილიყო როლში მან და ზანგი არ უნდა ყოფილიყო კიდე ის რა. ვინ არის ვიღაცა, სახელები არ ვიცი რა, მოგეთ ის ზანგი ვინც არის რა. კარგი, ზენდაიაც მახინჯია და ის ზანგიც მახინჯია, პირდაპირ ვთქვათ რა. თან ზენდაია კაცია რა, ბიჭია რა. დანდარჩენი პატინსონიც პატინსონმა შვენივრად ითამაშა, ტომ ჰოლანდმაც იდეალურად ითამაშა და მეტ დეიმონმა ითამაშა აი შედევრალურად რო ითქვა, ძალიან მაგრად რა. მეტ დეიმონმა სერიოზულ დონეზე ითამაშა. ნუ ოსკარი თუ არა, რაღაცა გრემივით რაღაცა ეკუთვნის რა. ეს იყო მოკლედ კრისტოფერ ნოლანის შემოქმედების დაგვირგვინება რა. ანუ ტიპი შეეჭიდა ესეთ რაღაცას, რომ ნუ ხა IMAX-ში მაგის ფილმი ყველა საოცრება იქნებოდა, მაგრამ ინტერსტელარიც და ბეტმენი საერთოდ სასწაული იქნებოდა IMAX-ში არ მინახავს მე როგორც მახსოვს, ხო? ხო და ძალიან მაგარი იყო რა, აი გეუბნებით. ძალიან მაგარი იყო. ეს იყო მოკლედ
მებრძოლის გზა რით თავდება რა. მებრძოლი რომელიც ყველანაირ ტრიუმფს მოიპოვებს, რა შეგნებამდე მიდის რა. აი ამაზე არის აქ საუბარი რა. და სხვათა შორის ძალიან მესიამოვნა რა. ძალიან მესიამოვნა ის რომ ტექსტი იყო ესეთი რა. რომ ოდისევსი, ესე ვთქვათ, ოდისევსი მიხვდაო რა. ის მიხვდაო. ჩემ წიგნში ეგ არის ზუსტად. მებრძოლის გზას, როდესაც გადის, მე რასაც წერ ნახოთ თუ ეღირსა გამოსვლა. ბრაკონიერებზე მონადირე, რომელიც გადის მებრძოლის გზას, ბოლოს ხვდება. ამ ბოლოს ხვდება ყველაფერს რა, ვაფშე ყველაფერს. აი იგივე ლაიტმოტივი იყო გავლებული აი ამ ოდისევსის საბრძოლო მეობრულ გზაზე რა. ძალიან მაგარი იყო, რა ვიცი. ძალიან ხმაურიანია, ცოტა თავი გეტკიდებათ. თავიდან მომენტებში შეიძლება მოსაწყენიც გეჩვენოთ, მაგრამ თლიანად ფილმი ძალიან მაგარი. ანუ ეს უნდა ყოფილიყო გადაღებული ზუსტად ესე. просто ზენდაია და ის არის ზედმეტი რა. დანარჩენი იდეალურია ყველაფერი. ის ზანგი და ზენდაია უნდა აახვევინო მაგ როლიდან. ზედმეტები არიან. ვინმე ნორმალური ლამაზ გოგოები ჩაესვათ რა. ჰოლივუდში არ უჭირთ რა. არ ვიცი ეთყობა იქ მასონებმა ჩააკვეხებინოს რა. მოკლედ ძალიან მაგარი იყო ხახმა. აი შოკი რა. ეხლა მივდი ვარ სახში, უნდა ვიყიდო სპაიდერმენის ბილეთები. სპაიდერმენი ძალიან მაგარი გამოვიდა რა. ტრეილერის მოგ ძალიან რამდენიმე ტრეილერ და სნიკ პიკები დაიდო. სასწაული გამოვიდა. ისეთი მოძრაობები არის გამოყენებული, თან წინა სპაიდერმენების ენდრიუ გარფელდის და ემათი ესე ვთქვათ გარკვეული ჰაერში სამოძრაო ილეთებიც არის აღებული და PlayStation-დან არის ასევე აღებული გარკვეული მანევრები ჰაერში და ძალიან მოუხდა რა. ძალიან მაგარი გამოვიდა. ხო და სხვათა შორის ტომ ჰოლანდზე თქვეს რომ მე მგონი შემდგომი 5 ფილმი კიდე იქნება სპაიდერმენი. კაია კაცო, ყოველ 2 წელიწადში ერთხელ სპაიდერმენის შესრულება მარაზმია. როგორც ითქვა და რასაც მე ხა ბევრ ამას უსმენ, შემდგომი 5 ფილმი ტომ ჰოლანდი ისევ სპაიდერმენი იქნება რა. ხო, ესე იგი იქნება ეს სკოლის პერიოდი აჩვენეს, ახლა კოლეჯის პერიოდს გადის და მე უკვე ზროსლი, ესე ვთქვათ, ზრდასრული მამაკაცის როლში იქნება პიტერ პარკერი, ანუ ზრდასრული პიტერ პარკერის როლში იქნება და სპაიდერმენის როლში იქნება ტომ ჰოლანდი და ძალიან კარგია, იმიტომ რომ ესე იგი შემდგომ რამდენიმე შურისმაძიებლებსაც მოუწევს მე მგონი. და მე მგონი ეხლაც აი ნახოთ რა, რამდენიმე ეხლა Doomsday-ის ამბავზე ეხლა Marvel-ში უყურებთ. რამდენიმე პერსონაჟს იქ Scarlet Witch-ს და ვიღაცებს არ ამხელენ რა. და Spider-Man-ზეც არაფერს არ ამბობენ. Doctor Strange-ზე კრიტიკი არ დაუძრავთ, ტრეილერში არ ჩანან. მაგრამ ამათ ტრეილერში ვინც გამოჩნდა ერთ მაგდენს კიდე შემოყრიან რა. Doomsday იქნება ვაფშე სასწაული. ეხლა მოგეთ ეს ფილმების ის გეგმა ძალიან მეზარება ხოლმე, მაგრამ გეგმაა შესასრულებელი, იმიტომ რომ ხახნო აუცილებელია ასეთი ტიპის ანუ ესეთი მასშტაბური ფილმების სეანსებზე სიარული. იმიტომ არის ხახნო აუცილებელი რომ ჩათვალე რომ მთელი მსოფლიოს სიახლეებს გებულობ აი ამ ფილმის ყურებით რა. თან იმიტომ რომ თან ჩართული ხარ იმ გადაღებებში რა ხდებოდა, როგორ ხდებოდა იქ ანიმატრონიქსები გიგანტებზე როგორ გამოიყენეს და ასე შემდგომ, მაგრამ ანუ ჩათვალე რომ აი ამ 24 ლარი ღირს IMAX-ი. ხო, სპაიდერმენზე იმ შესასრულში მითხრა იმ ბიჭმა რომ სპაიდერმენი IMAX-ში არ იქნებაო, ალბათ პირველ დარბაზში იქნება 3D-ში. არ ვიცი ხა მივარ კინოაფიშას ვნახავ. მოგეთ საბოლოო ჯამში ეს რის თქმა მინდა რომ ეს ფილმები აუცილებლად სანახავია, იმიტომ რომ ამ ფილმებით ადამიანი ეცნობი მსოფლიოს სიახლეებს. ეს აი ჩათვალეთ რომ ტიტანების შერკინებას უყურეთ. საოცარი საბრძოლო სცენები იყო, მოკლედ ოდისევსის მოკლედ საოცარი იყო. просто ნოლანმა როგორ გადაიღო ზღვის კადრები, ეს ამდენი რაღაცა ამხელა კამერით, просто წარმოუდგენელი შრომაა ჩადებული. პირდაპირ ძველ ეპოქაში გადადიხარ. აგვისტოს დასაწყისში მოკლედ სპაიდერმენი, სექტემბერში ენდგეიმი განახლებული 7 წუთიანი დამატებული ბონუს კადრებით და დეკემბერში გოლოდება Doomsday. სასწაული ეპოქის დასაწყისი და დასასრული.